იცოდით აქამდე მეგობრებო, რომ თქვენი მობილური, რომელიც იმყოფება გათიშულ მდგომარეობაში და თქვენ გონიათ, რომ კამერის რეჟიმი იმ წუთას არის გათიშული, ასევე გათიშული გაქვთ თქვენი მაილი, ასევე გათიშული გაქვთ თქვენი ლოკაცია, ასევე გათიშული გაქვთ თქვენი ხმოვანი შეტყობინებები და უფრო მეტიც გონიათ, რომ მობილურიც კი გათიშული გაქვთ, სინამდვილეში მოსმენა რომ მოუნდეთ, გათიშულ მდგომარეობაშიც კითხულობენ, გათიშულ მდგომარეობაშიც გისმენენ, გათიშულ მდგომარეობაშიც აი ამ კამერებით გადევნებენ თქვენ თვალს. მეგობრებო, დღეს ძალიან საინტერესო ვიდეო უნდა შემოგთავაზოთ, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, რომ თქვენი უსაფრთხოების ზომები უფრო გააძლიეროთ. აღარ ილაპარაკოთ მნიშვნელოვან თემებზე მობილურთან ახლოს და არა მარტო მობილურს ეხება ეს ბევრ სხვა device, რომელიც თქვენ გონიათ, რომ არის გათიშული, არ გისმენთ, მაგალითად შეგიძლიათ გამორთოთ, ჩიპი ამოიღოთ. მეგობრებო, დღეს ჩემი თანაწამყვანი, ანუ ამ თემას ესე ვთქვათ, წაიყვანს ჩემი ერთ-ერთი საყვარელი რამბლერი, იუთუბერი და ინფლუენსერი მსოფლიოში, ნიკ ფუენტესი, რომელიც დეტალურად აგვიხსნის თუ რაშია საქმე, როგორ ვებრძოლოთ ყოველივე ამას და როგორ გამოვავლინოთ ყოველივე ეს. ასევე დალაიქე ვიდეო, გამოიწერე არხი, გაუზიარე მეგობრებს, შეგიძლია გამოყვე ინსტაგრამზე, რომლის ლინკი აღწერა შემოითითებული, სადაც ყოველდღიურად ძალიან აქტიური ვარ და შეგიძლია გაკეთო დონაცია და დაეხმარო არხს განვითარებაში. ეხლა მე ყველაფერს გადაგითარგმნით, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ყველაფერს გადაგითარგმნით მეგობრებო. რასაც ნიკ ფუენტესი საუბრობს. მოდი მოვუსმინოთ. You've ever said or done in the vicinity of your phone's camera or microphone, everything you've ever put into your phone, emails, ანუ ყველაფერი, რასაც შენ მობილურში მოიხმარო, კამერები, მოკლედ ტექსტური შეტყობინებები, ემეილი, ყველაფერიო. messages, Snapchat, Twitter, whatever. You search queries on Google. Google თქვენი საძიებოველი. Every embarrassing health search. ყველანაირი შემაძერწუნებელი რამე, რაც კი აქამდე თქვენ მოგიწებნია. Every embarrassing text conversation. ყველაზე dark side-იან კიდე თქვენი ბნელი მხარები, რომელიც ვიღაცასთვის და ზოგიერთ შემთხვევაში გოგოებისთვის გაგიზიარებია. Significant other. Every nude photograph. ყველანაირი ნუდი, რომელიც გაგიგზავნიათ. People may or may not have taken. Any search, you do a little searching or whatever. All that stuff. And even things that are not necessarily so scandalous, but even things like your favorite restaurants, your ანუ არა მარტო იმაზეა მეგობრებო, აქ საუბარი რა გაგიკეთებიათ მობილურით, აი ყოფილა თქვენ გქონიათ ესეთი მომენტები, აი რაზედაც მე მისაუბრია. ავტომატურად ეგ რეკლამები შემხვედრია მობილურშიც და შემხვედრია ტელევიზორშიც. ანუ სერიოზულად გემოვნებით. ანუ რაზედაც ახლა მე ვსაუბრობ, არ ვიცი რანაირად, მაგრამ YouTube-ზე ეგ რეკლამები მხვდება. ტელევიზორზე ეგ რეკლამები მხვდება. სოციალურ ქსელებში ეგ რეკლამები მხვდება. საიდან თუ ამ ყველაფერს არ ისმენენ? მოდი გავაგრძელოთ. Geolocation, because your phone also has a GPS. They know where you are. არა, ყველაზე პრიკოლი რა არის, იცით, რომ აქ ხო აქ iPhone-ს ესეთი ფუნქცია, რომ location off. და ვითომ გონია, რომ თიშავ ლოკაციას. და ამ დროს თვითონ არავინ არ იცის არაფერი, Google-მა არ იცის. GPS მობილურს ესეთი რამე აქვს, რომს გათიშო, ან ჩათვალეთ, აი ეს არის მოსიარულე მოსადი. ნივთი მოსადი. iPhone-ი როგორც მოსადი. ნებისმიერი მობილური, Android-ი, iOS-ი მნიშვნელობა არ აქვს. All times they know where you go and when. They know what you buy. They have access to your bank account. აი ნახე, ყველაფერზე აქვს წვრომა, ანუ რა გაინტერესებს, რა გინდა, რომელ რესტორანში დადიხარ, წვრომა აქვს ჩემ ბანკის ანგარიშებზე. მარტივად. AI will literally know everything about you. ანუ ხელოვნური ინტელექტმა ყველაფერი იცის შენ შესახებ, ყველაფერი. ChatGPT მხოლოდ საერთოდ, Google-ის AI მხოლოდ საერთოდ ზეპირად და ზეპირად, რომ პირდაპირ მობილურიდან აქვს database. And if social media is only controlled by law enforcement and the intelligence agencies, think about the ways that they can manipulate you. ანუ ხა წარმოიდგინეო რა, რომ სადაზორო სამსახურს, რომელზეც ამაზე წვდომა აქვსო, თანამედროვე ტექნიკიდან გამომდინარე, რამდენი რამით შეიძლება მოახდინო შენი манипуляციო. ანუ ნებითუნებლით. და ამაზე ცოტა მოგვიანებით. They can create fake platforms that look real, or rather fake people. შენ შეუძლიათ რომ ყალბი ადამიანები შეგიქმნა და ყალბი აკაუნტები. და თქვენ გეგონოთ რომ ის რეალურიო და სინამდვილეში გამოგონილია, უბრალოდ манипуляციას ემსახურება. Imagine if AI was able to create a artificial intelligence generated face and photographs and videos on Tinder or on Snapchat. And imagine if they were talking to you and they passed the Turing test and you don't know it's AI. It's like total rape of everybody by the system forever.
ანუ ეს არის ტოტალური გაუპატიურება სისტემის ადამიანის მიმართ რა და მოდი გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით ხა კარგი კომენტარი. ეხლა უყურე რაზეა მეგობრებო აქ საუბარი. ეხლა უყურეთ. მომავალი, სადაც ციფრული ტექნოლოგია არის უკვე ჩვენი ცხოვრების ნაწილი. და ადამიანები, რომლებიც გეუნებიან, რომ მოდი არ გამოიყენო Instagram-ი, იმიტომ რომ Instagram-ი ისმინება. მოდი არ გამოიყენო WhatsApp-ი, WhatsApp-იც ისმინება. მოდი არ გამოიყენო მაგალითად Snapchat-ი, Snapchat-იც ისმინება. მოდი არ გამოიყენო მაგალითად Viber-ი, Viber-იც ისმინება. და გეუნებიან ესეთ რაღაცას, რომ არსებობს მაგალითად ისეთი device-ები, მაგალითად რავი, Signal-ი, მაგალითად, რაღაც Telegram-ი დავუშვათ. და ჭორებს ავრცელებენ თვითონ ამის კრეატორები, რომ მაგალითად ამაზე ეს კი არ არის სანდო, არამედ აი Telegram-ი არსებობს უფრო სანდო, ეს კი არ არის, არამედ აი Signal-ია უფრო სანდო, იქ ყველაფერი დაკრიპტულია, ყველაფერი მალევე იშლება, დატაბეისი არის დეცენტრალიზირებული და ამ დროს ეს არის დიდი ბეითი, რომელსაც თქვენ გიგდებენ. ანუ რეალურად რომელ ჭორებსაც ავრცელებენ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, მოდი ეს არ მოიხმარო. ის მოიხმარე. ეს არის რეალურად ანკესი, რომელსაც თქვენ გიგდებენ. იმიტომ რომ მაგალითად რასაც თქვენ არის საუბრობთ მაგალითად Instagram-ზე, ახლა საქართველოში ხშირია ესეთი რამე, რომ აი მაგალითად საქართველოში, სოფლიოში ზოგადად, ხო? ანუ სექსუალური შინაარსის ტექსტებს ან ნუდებს აღარ გზავნიან Instagram-ით. გადავიდნენ ახლა და მაგისტვის გამოიყენებენ Signal-ს, მაგისტვის გამოიყენებენ WhatsApp-ს, მაგისტვის სხვა რაღაცებს, სადაც encrypted კოდები და რაღაცები ადებს. არდა სინამდვილეში ეს ყველაფერი არის bait, phishing-ი, რომელსაც თქვენ გიგდებენ. ანუ თქვენ რასაც აქ არ ილაპარაკებთ ამ წუთას. გადახვალთ სხვაგან იქ გააკეთებთ მაგ ყველაფერს და რეალურად რომელიც თქვენ უსაფრთხო გონია ყველაზე მეტი კონტროლი სწორედ მასზე არის ყველაზე მეტი კონტროლი სწორედ მასზე მოდის ამიტომ კითხვაზე პასუხი რა არის დღევანდელ სამყაროში დღევანდელ დიჯიტალ ციფრულ ეპოქაში რა არის ყველაზე უსაფრთხო რამ არაფერი საერთოდ არც ტელევიზორი არც მობილური არც კომპიუტერი არც ლეპტოპი არც ყურს AirPod-ებიც კი არაფერი საერთოდ. აი მიკროჩიპებზე, ანუ საუბარი რაზე ხალხო იცი, აი მიკრო ჩიპები, რომლებიც ახდენენ ამ ინფორმაციის სრულ გენერაციას და გაგზავნოს. თქვენ გონიათ ეს ძალიან დიდი უნდა იყოს, არა ძალიან პატარა იშიფი. და თქვენ ახლა გონიათ რომ ნებისმიერი სოციალური პლატფორმა რაც კი არსებობს, ის არ თანამშრომლობს სადაზვერვო სამსახურებთან თუ სხვადასხვა იმელიტებთან, რომლებიც ჩვენ ვიცით. ადრე იყო ესეთი რამე უნივერსიტეტში რომ სწავლობდი, რომ Facebook-თან მივიდაო ცენტრალური სადაზვერვო სამსახურიო რა. და შესთავაზა თანამშრომლობაო რა, Zuckerberg-ს. და Zuckerberg-მა ისინი გამოაბონზულაო რა. ჩემი ისაო რა სოციალური ქსელი ძალიან თავისუფალიაო რა. აქ არ გვაქვს ჩვენ იმის არავის არ ვახდენთო ჩვენზე წოლასო და ზემოქმედებასო და არავის ინფორმაციას არ ვიძიებთ. და ვინმეს ჯერა ამ ზღაპრების, რომ ეხლა Zuckerberg-თან, რომელიც არის ფენოტიპი, ჩვეულებრივი გეი აქტივისტი, იმასთან მივიდნენ ეხლა CIA და CIA მუთხრა დაგვეხმარები ამაში, არა, მე თქვენ არ დაგეხმარებით, რომ ხალხის თავისუფლება უფრო მადარდებს, მათი სიტყვის თავისუფლება. და სინამდვილეში ყველაფერი გაიდულია. ყველაფერი აბსოლუტურად. ამიტომ ერთი ძალიან კარგი რჩევა რაც შემიძლია მოგცეთ ამასთან დაკავშირებით, ის არის რომ უბრალოდ იყავით ის რაც ხართ ყველგან. არა მე მაგალითად აი ყველაფერს ვლაპარაკობ მობილურზე. არასდროს ჩემი სიტყვები წინ არ ხვდება ცხოვრებაში. არასდროს. არავისთან არაფერი მაქვს დასამალი. ვინც უნდა იმან მისმინოს, ვინც უნდა იმან მაკონტროლოს. იმიტომ რომ ჩემი სიტყვები, რომელიც პირიდან მეამოვდის, არც სამშობლოს ღალატს ემსახურება. არც ვიღაცის ზიანის მოყენებას. და არც ჩემი თავისთვის ან ჩემ ახლო მდებარე ადამიანებისთვის საფრთხის მომცველი ეს არ არის. ამიტომ არ მეშინია, არ ხმარობ ეგეთ რაღაც დაკრიპტულ რაღაცებს. ეს უსაფრთხო რამ არის? ამას არავინ არ უსმენს, ეს ძალიან თავისუფალი არ არსებობს ეგეთი ქსელი. ყველაფერზე მიდის კონტროლი. ყველაფერზე. რომ მოგინდეს მოусმენ, აი რავი, აი კონდიციონერი, რომელიც ახლა თავზე იმასაც კი მიკროჩიპს გამოიყენებდა სისტემურად, როგორც Wi-Fi და დაუკავშირებდა, ყველაფრის მოსმენა და დანახვა არის შესაძლებელი. ეს ჩვენ გონია ეს. და თქვენ რა გონიათ, ამხელა ტექნოლოგიური განვითარებები რო თანამედროვე სამყაროში ხდება და ყველა სწვანე შუქი აქვს ანთებული, Beko, Samsung-ი, LG რაღაცა, ეს უცებ შედის ეს ტექნიკა სახში და მასზე მაგალითად არ ახდენენ, მაგალითად რაღაც სახის მიკროსქემები ჩაყენებას. ანუ მეტი რაღა დაჩიპო აღინათ, ყველანი დაჩიპულები ვართ რეალურად. ყველანი დაჩიპულები ვართ, ყველანი. რომ მოუნდეთ მოსმენა, ყველას მოგისმენენ. რომ მოუნდეთ დანახვა, ყველა დაგინახავს. ანუ ერთადერთი რამ რაც ამას ესე თქვა გაურბის, ეს არის ის რომ უბრალოდ არაფერი ქონდეს ცხოვრებაში დასამალი. ან თუ რამე მნიშვნელოვანი გაქვს სათქმელი, ისი როგორ უნდა ილაპარაკოთ?
პირველი მორზეს ამბანი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამე არის მორზეს ამბანი განთქმული რამეა მორზეს ამბანი თუ შენ იცი შეიძლება ბევრი დაკრიპტული ინფორმაცია სხვას გადასცე ისე რომ რავი გინდა გისმენენ გინდა გიყურებდნენ თუ არ ხარ ხა ზე კატეგორიის ადამიანი ეხა და რაღაცა ეგრე შესაძლოა მეორე უნდა გამოიყენო ალტერნატიული სახელები აი მაგალითად რაღაც დასამალი გაქვს ცხოვრებაში მაგალითად გოგო ყავს ნაშა სადღაც ხო და ეს არ გინდა გაიგოს ვიღაცამ დაკრიპტული რაღაცები უნდა გამოიყენო. დაკრიპტულია, მაგალითად, რავი, მოიხსენიო როგორც რავი. სირინოზი გადაადგილდება მდინარეში. მდინარე ამ დროს რაღაც იყოს კოდური სახელი, სირინოზი კოდური სახელი, ციფრები კოდური სახელი. ამიტომ ესეთი რაღაცები თქვენ თვითონ უნდა გააკეთოთ უკვე. ანუ დაცული რაღაც აქ შეხვალ ხა და სამე იპოვე აპლიკაციას, არის ტყუილი. ის რო იყო სნოუდენი რო არის ამერიკიდან გამოქცეული ყოფილი სპეცაგენტი რო იყო. რუსეთის მოქალაქე რო გახდა და მთელი საქმეები რო იყო აღწეული, ხო ამბობდა რომ არ არსებობს არანაირი დაცული სივრცე ინტერნეტში, არ არსებობს. ეს არის ტყუილი, ყველაფერი ემსახურება მხოლოდ იმას, რომ ვინც შენ ამ აპლიკაციის გამოყენების საშუალებას გაძლევს, ანუ კომპანია, დეველოპერი თუ ვინც არის, მართალია სხვა ვერ იგებს ამ ყველაფერს, მაგრამ თვითონ ყველაფრის გაგება შეუძლია და ამ ინფორმაციის გაყიდვა მე. უბრალოდ ძალიან ძვირი ჩდები, ეგ იცოდე. ან თუ ძალიან სერიოზული არ ხარ, არც არავინ არ მოგისმენს ეგრე. ამიტომ ყველაფერი კონტროლდება რეალურად. აი ხო გეუბნებით, ეხლა მე რო ვლაპარაკობ, აი რო ვილაპარაკო ყურძენზე, რავი შეიძლება ღვინის რეკლამა მომიგდოს. ნატურაზე რო ვილაპარაკო, შეიძლება რავი ახალი ნათების რეკლამა მომიგდოს. ეს ხო ხდება. ბიჭო, აი რამდენჯერ ყოფილა მომენტი, მე და ჩემს ძმას და ჩემ მეგობრებთან ერთად რომ ვილაპარაკია, რაღაცაზე საუბრობ, რაღაც თემაზე და მოულოდნელად ხდება იდენტური შინაარსის რეკლამები მობილურშიც და ტელევიზორშიც. აი რანაირად? თუ მე არ მისმენენ თუ AI არ ახდენს ამ ინფორმაციის ამ ცენტრზე მიწვდომას, რომელიც მე ავტომატურ რეჟიმში გადმოაქვს ალგორითმს როგორც რეკომენდირებული რეკლამა. Advertising როგორც მუშაობს. ეს კიდევ დაიხვეწება ხალხო, ეს კიდევ დაიხვეწება უფრო ესე ვთქვათ, უფრო რთული იქნება მომავალში საერთოდ, უფრო რთული და უფრო ესე ვთქვათ, ძალიან კომპლექსური გახდება ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი იმას უქადის რეალურად, რომ თავისუფალი სივრცე აღარ დაგრჩებათ სოციალურ ქსელებში, არსად. ამიტომ ამისთვის იქნება შესაბამისი კოდური სიტყვები, მორზეს ამბანი, პირადად შეხვედრა, ყველანაირი ქსელური რამის გადანახვა, შენახვა, მათ შორის საყინულე მუშაობს, მაგრამ მინდა გითხრათ ელექტროიმეებს ახშობს, გადაცემებს და იმეებს, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომ იცოდეთ. ყოფილა მომენტი, მე მინახია, იქიდან და FSP-ს სრული საქმეები მინახიათ, საყვარლებთან რომ ვიდიოდნენ, ქალებთან ან ვიღაცებთან რო რჩებოდნენ რა. მობილურებს იღებდნენ და ინახავდნენ საყინულეში. და რატო ინახავდნენ საყინულეში? ხა საყვარელთან მიდიხარ წამო, ან ქალთან რა, ზოგადად არ გინდა რომ ვინმე მოგისმინოს და ხარ პარანოიკი. მობილურს დებდნენ საყინულეში, რადგან საყინულე ახშობს ამ ელექტრო გადამცემ ტალღებს. და იყო ძალიან სისხლო მომენტი იყო ეგეთი, რომ ქალთან მიდის რა ეს კაცი, რომელიც სპეცაგენტია. და ეს კაცი ეუბნება აქეთ ამ ქალს, რომ მომეც შენი მობილურიო და რატო? იმიტომ რომ ეხა ეგ მობილური რო გვერდზე დავიდოთო, შენთან ერთად ცენტრალური სადაზვერო სამსახურიც ისიამოვნებსო რა და პრიკოლი იყო ძალიან ეგ მომენტი. ნუ აი ფაქტია. ყველაფერი აი გადაამოწმეთ, მაუ აი ეს ვიდეო რომ რჩება, ყველაფერი თქვენ რასაც საუბრობთ, ის ყველაფერი გენერირდება და ან რეკლამის სახით მოდის, ან რეკომენდაციის სახით. და გათიშულ მდგომარეობაში ხო გეუბნებით, აი ხა უყურეთ, აი მობილურს ხო არ ვიყენებ. აი ხა აქ გათიშული აი მწუთს. აი ხა გათიშული. და მგონია რომ კამერა არის გათიშული. ანუ ფუნქცია არ არის ჩართული. ეხა მაგალითად ჩავრთე კამერა დაუშვა და ეხა არის კამერა ჩართული. ხო? ანუ რეალურად ეს არის მანიპულაცია, რომელსაც დევაისი, ანუ წყობილობა თვითონ გთავაზობთ. რადგანაც ის მე თვითონ გავაკეთე, ანუ მექანიკურად ჩავრთე, ნახეთ? მექანიკურად. ანუ ეს ჩემ ბრძანებას დაემორჩილა, მაგრამ ავტომატურად თვითონ სისტემა შეუულია, აი ეს, იმიტომ რომ ეს ხა თქვენ გონიათ რომ გათიშულია, მაგრამ სინამდვილეში ეს ყოველთვის იღებს, ყოველთვის. ანუ თქვენ სადაც მოზრაობთ, ეს ყველაფერი გადაღებულია. უბრალოდ ეს ინფორმაცია ვის მისდის? ხზ. Who was night? ეს რომ თქვათ. აი ესეთია ჩემო ძმებო. დღევანდელი რეალობა, რადგანაც დღეს თქვენი ინფორმაციები არსად არ არის უკვე დაცული. თქვენი კონფიდენციალობა დაივიწყეთ, ყველაფერი მარტივია დღევანდელ დროში. IP-ს გაშიფრები, ადამიანების პოვნა, ლოკაციები, გეოლოკაციები, მისამართები, ანუ ძალიან მარტივია რა და მე ყველაზე მაგარ რჩევას გაძლევთ თქვენ სინდისთან და ღმერთთან მართლები რო იყოთ, რომ ნუ გაიხდით თავს ისე,
რომ რაღაც დასამალი, ანუ ბინძურად დასამალი ამ ცხოვრებაში გქონდეთ, ანუ აქ გულისხმობ რაღაც ისეთ რამეებს, რაზედაც სპეციალური ოპერაციის ძალები ან სადაზვერვო სამსახური აგეკიდებათ, ხო ხა ქალებთან გაგზავნილი რაღაცები და ეგეთი რამეები დამიჯერეთ, მაგრამ კიდიათ ხა ვინებიც ჩვენ და თქვენ გისმენენ რა, ეგ სხვა თემა აბსოლუტურად. ხო, ამაზე კარგად აფიქრდით, კარგად გამოიკლიეთ, იმიტომ რომ ეს მინდა იცოდეთ და ინფორმირებული ამ თემასთან დაკავშირებით იყოთ, იმიტომ რომ ზოგი ადამიანი და სხვათა შორის ყოფილა ესეთი მომენტები, რომ აი მაგალითად ღარიბაშვილთან იყო ხო, ხა ბოლო რაღაც ღარიბაშვილის დიალოგი, არა ის იყო, ახალაია ხო, ახალაია და ბურჭულაძე ღარიბაშვილი რა შუაშია კაცო. ახალაია და ღარიბა ისა რა ქვია, ბურჭულაძე და როგორ ლაპარაკობდნენ მობილურზეო, ეხა ეგეთ მნიშვნელოვან რამეს. დამიჯერეთ არსებობენ უბრალოდ ადამიანები, რომლებიც ამას ვერ თვლიან. ანუ არსებობენ, რომლებიც ვერ თვლიან. ექსტრემალურ სიტუაციაში ადამიანი რო აი რაღაც მოხდა ხო მნიშვნელოვანი და იღებ ყურმეზე ეგრევე ურეკავი ხა და ყველაფერს უყვები რა, როგორ გამიბედე ეს, როგორ ქენი ანუ ადამიანი აფექტში ვარდები და ყველაფერს მობილურზე საუბრობ. ანუ მე პირადად მინახია, აი ჩემ თვალწინ მოხდა ეგეთი რამეები. იმ ადამიანებს იმ მომენტში გონებაში იმ ტვინში ის უბანი აქვს გათიშული, რომელიც ემსახურება მაგალითად რაიმე კონფიდენციალურობას. გაიგეთ? ან გათიშული აქვს ეგ ფუნქცია. კიდიათ. ხო და აქედან გამომდინარე, აი ყურადღებით იყავით ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა უნებლიე შეცდომა დაუშვა, როდესაც გაბრაზებული ხარ. ამიტომ დაიცავით თქვენი უსაფრთხოება, დაიცავით თქვენი სივრცე, არაფერი არ არის დღევანდელ ინტერნეტში სანდო, ერიდეთ ფიშინგს, რაც ყველაზე მთავარია ბანკის აკაუნთებზე არსად არ შეიყვანოთ ეგეთი რამეები და ყოველთვის გქონდეთ ეჭვები ყველაფერთან მიმართებაში. დამიჯერეთ. რაც დრო გადის, ეს ტექნიკა უფრო იხვეწება, მახინაციები უფრო იხვეწება და რამდენად ძლიერდება ზოგადად სისტემა, იმდენად ძლიერდება მისი ანტიპოდი, ანუ მისი საპირისპირო, რომელსაც მერე სხვადასხვა ადამიანები თავისი პერსონალური სუბიექტური მიზნებისთვის თქვენ ინფორმაციებს გამოიყენებენ. ამიტომ ფრთხილად იყავით, გაუფრთხილეთ საკუთარ თავს და მე აქ ვარ იმისათვის, რომ ამაზე ინფორმირება ყოველთვის მოგვახდინო. დროებით, მეგობრებო.